ამ სახლში ყველაფერი ერთი ადამიანისთვისაა. დილით საუზმეც ერთისთვის მზადდება და ყველა ნივთი ერთს ეკუთვნის. ანანო თოთიაური 24 წლისაა და უკვე ერთი წელია მარტო ცხოვრობს. ოჯახისგან დამოუკიდებლად ცხოვრების გადაწყვეტილება სტუდენტობისას მიიღო. ამბობს, რომ სწავლისას მარტოობა უფრო მოსახერხებელი იყო. კარგი, ის მომენტი, როცა იცი, რომ არავის არ აწუხებ და შენთვის ხარ შენ სივრცეში და რაც მთავარია, შენ შეგიძლია განმარტოვდე და აკეთო ის, რაც გინდა. ჩემი ოჯახი ძალიან დიდი დამსახურება და გულში დგომა ის, რომ მე მარტო ცხოვრობ, თვითონაც უნდოდაც, რომ ანუ გული არ დაწყვეტიათ, რომ მარტო წამოდი. თუმცა დამოუკიდებლად ცხოვრებასაც აქვს თავისი სირთულეები. ყველა შემთხვევები, როცა სრულად დამოუკიდებელი ვიყავი, მაგრამ როცა დაიწყო პანდემია, მაშინ ძალიან გამიჭირდა და მაშინ შეხოთაშორის აქ აღარ ვიყავი და დავბრუნდ კიდევაც ოჯახში. თაკო გოგალაძეც 24 წლისაა, თუმცა ანანოსგან განსხვავებით მშობლების სახლში ცხოვრობს. ოჯახში მის გარდა უმცროსი და-ძმა, დედა და მამაა. თაკოს აზრით უკვე დიდი ხანია დამოუკიდებელია და ოჯახთან ერთად ცხოვრების სულ სხვა მიზეზი აქვს. ყავს პატარა და 11 წლის და ჩვენ შორის არის 13 წლის სხვაობა. ამიტომ მასთან ურთიერთობაში ყოველთვის ზედმეტად დიდ პასუხისგებლობას გვგრძნობ და სწორედ ის იყო, თქვათ, იმის ერთ-ერთი მიზანი და მიზეზი, რომ ცხოვრობ მშობლებთან ერთად. 3 წელია უკვე დამოუკიდებლად მართავ ჩემს ფინანსებს და ამის მიუხედავად ერთი დღეც არ მიფიქრია, რომ წავსულიყავი ცალკე და გამეტარებინა თუნდაც საღამო მათ გარეშე. შესაძლოა თაკოს არ სურს ოჯახის გარეშე ცხოვრება, მაგრამ როგორც თვითონ ამბობს, არც მშობლებს აქვთ მისი გაშვების სურვილი. ამდენჯერად ჩამოვარდა იმაზე საუბარი, რომ თუნდაც ოცხოვეთში მოგვიწევს წასვლა საცხოვრებლად, დედას ყოველთვის მაინც დედური ეგოიზმი აქვს, რომ როგორ გაუშვა ჩემი შვილები. კვლევითი ორგანიზაცია გამარისერჩის სოციოლოგი თამუნა ცინაძე ამბობს, რომ 2018 წელს ჩატარებული კვლევის მიხედვით საზოგადოებისთვის ხშირად მიუღებელია, რომ ახალგაზრდა ოჯახს მოწყდეს. ადამიანი ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში გადადის საცხოვრებლად იმ მიზნით, რომ განათლება მიიღოს და იწყებს დამოუკიდებელ ცხოვრებას. ამ შემთხვევაში მათ მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი არის უფრო მეტად ლეგიტიმური და საზოგადოება ამას არ აღიქვამს როგორც რაღაც ცუდს ან პრობლემას. მაგრამ თუ ეს ხდება ერთ ქალაქში, მაგალითად თუ თქვენ ცხოვრობთ კონკრეტულად X ქალაქში და გინდათ ამ X-ივე ქალაქში გადახვიდეთ სხვაგან მარტო დამოუკიდებლად საცხოვრებლად, ასეთი ტიპის ქმედება უფრო ნაკლებად შეიძლება აღიქვას როგორც ლეგიტიმური და აქ ძირითადი კონცენტრაცია ხდება იმ ფაქტორებზე, რამ განაპირობა ეს. და ეს რამ განაპირობა კითხვა უფრო მეტად განიხილება ნეგატიურ კონტექსტში. ეკონომისტების შეფასებით იმისთვის, რომ ახალგაზრდა მარტო ცხოვრება შეძლოს, დასაქმების პერსპექტივა უნდა ჰქონდეს. პირობით არიან ოჯახები პირობითად, რომლებიც აი ამ დამოკიდებულებას პირიქით ცდილობენ, რომ გაამძაფრონ შვილებთან მიმართებაში, სტუდენტებთან მიმართებაში, რომ რაღაცნაირად მოიბან, ოჯახს მიაბან და მათზე დამოკიდებული გახადონ. თუმცა აუცილებლად კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ნელა-ნელა ეს სტერეოტიპი ინგრევა. ორი მხრივ ეკონომიკური პრობლემები, ანუ ეკონომიკური ვითარება, ჯერჯერობით არ არის შრომის ბაზარი ისე ორგანიზებული და ისე დალაგებული, რომელიც თქვათ რაღაცა სეგმენტურად იქნებოდა და ყოფილი სტუდენტებზე მორგებული. და ცოტა ქაოტურია, ამიტომ სტუდენტებს ძალიან უჭირთ რაღაც ეტაპზე ესეთ საინტერესო სამსახურის მოძებნა. დამოუკიდებლად ცხოვრება ახალგაზრდებისთვის ხშირად რთულია. ზოგს მიაჩნია, რომ გაუმართლად უკვე საღამოების მარტო გატარება შეუძლია. ზოგი ფიქრობს, რომ საყვარელ ადამიანებთან გატარებული ყოველი დღე საჩუქარია და ამაზე უარს ვერ იტყვის, მაგრამ ყველამ იცის, რომ ადრე თუ გვიან საკუთარ ცხოვრება მარტო უნდა მართოს.